Tabii yapılırken sen de yok ama. Saat sereminde. Tabii bu ama. Dalamız bu kuran, anlamız anı kitkın. Daha yasa tablıyım. Tan sindisin mükenn cünis. Yavaz da anzatmayla bir ulaşabdı. Kamretsi. Kamretsi ukuyum. Ese gibi mekoblebo kuşin. Dağıtvalı yere. Sarıtsi mankanevi. Alta okey işi. Xmerto çemu. Ata sotxası lare bir hirs. Sarıtsi mankanevi. A klasik neromunda iseti. Rva kilo yani. Upro patara 6 kiloyan sqibas azrs vegar vkhedav. Ikidan gamomdinare ro anu chota didi adiala ragatsa ro ginda verets khaus mitmetas amdeni var sakhshi da baushvebi sami baushvi da fikrop rom chventvis idealuria storedats ro arva kiloi და ეს 2400 ლარი. ასე იგი 3 წლის წინ იყიდა იკამ. და იყიდა დეკოსი მგონი. იყიდა 1000 ლარად. აბა. მე მისმა ლარს დაეხარა. აბა. Ben söyleyeyim. İmme diyece tide bir muşalıyız. Çömü. Tuvalda sayet suyuz gazı suyuzu şu agrolu saması lari egme aks da magas davamadı magasat davamadı sayet su magas sayet edil bir ucuz da masa bir egim tuğum Magazin mali kapuçta. Tu mali ar kapuçta. Vin şevi nakhav kidev imasam. Gaskuras davamatat. Kai gaskura mina. Gazashvenebeli. Amiton gadavtsvida ar shevi zino manam sanam iseti ar ikneba. Mogis meinda ro iqos. Aga chuem gushin ta aghmovachien karpushi da gori gakharebuli var magis kha. Vallahi seni kesiyor. Akıllı sor. Sordi. Ramdeni metsali. Ak pizza. Ramdeni metsali. Nasıl? Tarih avar da mı putlas? Nahi. Şal ramen. Strafat მოსამზადებელი ტრადიციული კორეული ლაფშა ჩან რამენ სანელებლებით საქონლის ხორცით ბულიონით 120 გრამი ხა მომზადების წესი ნახეთ განათავზე ლაფშა და სუნელები 550 მილილიტრი ორ ნახევარი ჭიქა მდუღარე წყალში ხარშე დაბალცეცზე 4-5 წუთი. წყალი არ გადაასხათ, კარგად მოუვიეთ, კერძი მზადაა, სიცოცხლე. ახაც ახატია. მე რომ გავაკეთებ, ახაც ამბევი ძენი გამოვარდება და დამიწერს, რომ არ სჭირდება ერთჯერად სუპს და ლაფშას. ისო. Ah,
Машина телефонния кава пучо, ахлос роми вик, а но. Кушим на фекапуши. Читам кяч, я карто, то за ними там кяра к тебе. Да, фасо я буду фриска на к тебе. Манкан. Ика! Манкан, арига да садгмели. Моица. Ис мови да да суптавис самсахури. Да манкана ушлит хелс икрия, бევრი иса. Исини ракуя. Чем итбили дива. Мэм. Проходите. Рад сошли на вам охота байк. Мы уже здесь пилнули. Снова дома. А мы что? Снова с нами. Добро пожаловать. Снова с нами. Мэ, мэт кио. Эсла рамак тавзео. Эсэс. Муда сари тали котори. Нам дуйла. Давай. Сухал гаме исе миндо да комши исе миндо на мара дамезара адком. Эхе гав киде, ра кайо киде гагибия исени. Дава мате. Ай ес. Ес. Дава мате да ес киде мак гагибия. Сада. Аке дан, ай ак хели твой мичиде. Ра исе цаала ик, цаала ак икле. Холда, ай. Кав киде эхла ебит у нас танца цмели на хетрам дэн и раме. Рамдени рамები და ისეთი სიმყუდროვე იყო აქ რა არ შემეძლო არ ჩამომეყანოს არ მეჩვენებინა ნახეთ გიჟდები მე ესეთ გარემოზე წვიმაზე აი ამ ყველაფერზე ხუშინ აქ დაგვრჩენია ნაჯახი ხედავთ შესატანია შეიძლება დაჟანგდება შენაღა კატუსი კატუსი ნახეთ ყვავილები სად არიან შემალული ქალთმის ყვავილები. აი ასეთი დიდებული დილა, აი ასე დაიწყო დღე. მე ისე ვუყურებ ფილმს და ალბათ მთელი დღე ვუყურებ. მინდა გასვლა, მინდა ring light ვიყიდო დღეს. არ ვიცი მოახერხებ თუ ვერა. ერთმა დამიწერა რომ ამბობ ხოლმე და არაკეთებო. როცა პატარა ბავშვი ყავს, როცა სამი შვილი ყავს, როცა კიდე ბევრი დაუგეგმავი რა მოხდება ცხოვრებაში. ძალიან ძნელია ზუსტ დროში შეასრულო ის რაც თქვი, მაგრამ თავი არის რომ ჯამში გააკეთებ თუ არა. თქმულა იმას აქვს მნიშვნელობა. ასეც მე აუცილებლად გავაკეთებ ჯამში. ნახეთ, ჩვენი პალმები და ესო ლუჩი. ნაჯახი. ყვავილები. ასეთი ამინდია ახლა ნახეთ ნაძვი აი გიჟდები ამაზე ნახედას როგორ წვიმს როგორ წვიმს ოველხვი იქითაც ნაძვებია აკავშენებენ უკან იმას შენობას და ძალიან დიდი იმენი მაქვს ამებს არ მოჭენა ის მანქანა ფონიკე და ანდრეს მანქანა იყო იქ
და ძალიან მიყვარს. და ეს ველოსიპედი თონიკე და ანდრიას იყო და იმდენი წელია გვაქვს და ახლა ვფიქრობ, რომ ბოლოს ევას გამოადგება. აი ესე. ხო, და ის კატა. სად მიდის? სად წავიდა კატა? ხო, და მეგობრებო, აი ასეთი ძალიან მიყვარს ასეთ ამინში მანქანით სადმე გასვლა და აი თუნდაც უბრალოდ მანქანაში ჯდომა, როცა წვიმის წვეთები ეცემა და ისმის ეს ხმა, გიშდები აი ამ ხმაზე. ასეთი დილა იყო ჩვენთან, არის უფრო სწორად. ისურვებთ კარგ დღეს, კოცნით გეხვევით და დროებით გემშვიდობებით. დალაიქეთ ვიდეო, თუ მოგეწონათ. გამოიწერეთ არხი. ყველას ძალიან დიდი მადლობა მოლოცვისთვის. ჯერ კიდევ არ წამიკითხია ყველა. მარტო ის იმას დაკითხულია და გულებული. ვერ მოახერხე უბრალოდ. მაგრამ ძალიან დიდი მადლობა ყველას, ვინც გულით მიულოცა ანდრიას და მომილოცა მე. ანდრიას დაბადების დღეს. ძალიან მიყვარხართ კოცნით. გეხვევით და დროებით გემშვიდობებით. პაკა.